მოგესალმებით, ვაგრძელებთ კუნთის ფიზიოლოგიის განხილვას. დღეს უნდა ვისაუბროთ კუნთოვან ბოჭკოებზე და მათ მახასიათებლებზე. ჩვენ წინა ვიდეოში თქვით, რომ შეკუმშვის მექანიზმში ყველა კუნთოვანი ბოჭკო მაშინვე არ ერთვება. ეს პროცესი საფეხურეობრივია და გამღიზიანებლის ხარისხზეა დამოკიდებული. ესე იგი, უნდა არსებობდეს გარკვეული პრინციპი, რომლის მიხედვითაც ბოჭკოების პროცესში ჩართვა მოხდება. გარდა ამისა, უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ორგანიზმში ჩონჩხის განუზოლიანი კუნთები სხვადასხვა მიდამოში არიან განლაგებული და მათი ფუნქციური დატვირთვა განსხვავებულია. მაგალითად, როცა ადამიანი მთელი დღის განმავლობაში ფეხზე დგას, ამ პროცესში ჩართული არიან ქვედა კიდურებზე არსებული კუნთები, რომელთა ფუნქციაც შეკუმშვის დიდი ხნით შენარჩუნებაა, რომ ფეხზე დგომა უზრუნველყონ. ასევე გვაქვს ისეთი ბუბნები, სადაც აქცენტი არა შეკუმშვის ხანგრძლივობაზე, არამედ სისწრაფესა და სიძლიერეზე კეთდება. მაგალითად, თვალის ირგვლივი კუნთის გავლენით თვალი სწრაფად დახუჭვა. აი სწორედ ამ ფუნქციების მიხედვით შეგვიძლია გამოვყოთ გარკვეული ტიპის კუნთოვანი ბოჭკოები. განარჩევენ სწრაფ და ნელ კუნთოვან ბოჭკოებს. სწრაფი და ნელი აღნიშნავენ შეკუმშვის განვითარების უნარს, ანუ რამდენად სწრაფად შეუძლია კონკრეტულ კუნთოვან ბოჭკოს დაძაბვის გაზრდა, რაც კუნთის შეკუმშვას გულისხმობს. ნელი კუნთოვანი ბოჭკოები თავიანთ დაძაბვას ნელა ავითარებენ და მის საწყის წერტილამდე დაბრუნებას დროში გაწეელია. ასეთი კუნთოვანი ბოჭკოები მცირე ზომის არიან. ისინი ენერგიის საწარმოებლად ჟანგბადს იყენებენ. გარდა ამისა, ასეთი სახის კუნთოვანი ბოჭკოები ძლიერად ვერ იკუმშებიან, რაზეც ნახაზზე პიკური მაჩვენებლის არარსებობა მიგვითითებს. ამის საპირისპიროდ, სწრაფი კუნთოვანი ბოჭკოები სწრაფად ავითარებენ მექანიკურ პასუხს, თუმცა ამ შეკუმშვის ხანგრძლივობა ნელ შეკუმშვის ბოჭკოებთან შედარებით ბევრად მცირეა. მათი ზომა დიდია და აქვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ენერგიის გენერირებისთვის ისინი გლიკოლის იყენებენ. ამ შემთხვევაში, განსხვავებით ნელი კუნთოვანი ბოჭკოებისგან, პიკი გამოხატული გვაქვს. ესე იგი, ძლიერად შეკუმშვის საშუალებაც გვაქვს. რომ შევაჯამოთ, გამოვყავით ორი ტიპის კუნთოვანი ბოჭკო. პირველი, ნელი ოქსიდაციური, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში ინარჩუნებს შეკუმშვას, თუმცა ეს შეკუმშვა ძლიერი არაა. და მეორე არის სწრაფი გლიკოლიზური, რომელიც ძლიერად იკუმშება, მაგრამ მცირე ხნით. ასევე როგორც თქვით, ნელი კუნთოვანი ბოჭკოები ზომით უფრო პატარაა ვიდრე სწრაფი. არსებობს მესამე ტიპიც. შეგვიძლია მას ამ ორ ტიპს შორის გარდამავალი ვუწოდოთ. ეს არის სწრაფი ოქსიდაციური ბოჭკოები. ის სწრაფი კუნთოვანი ბოჭკოების მსგავსად სწრაფად იკუმშება, ხოლო როგორც ნელ კუნთოვან ბოჭკოებს მექანიზმში ჟანგბადი აქვს ჩართული და შეკუმშვაც დროში გახანგრძლივებულია. მაგრამ ამ ბოჭკოს გარდამავალს იმიტომ ვუწოდებთ, რომ ძალა, რომელსაც ის ავითარებს, გარდამავალია სწრაფ და ნელ ბოჭკოებს შორის. ესე იგი, არც ისეთი ძლიერია, როგორც სწრაფი და არც ისეთი სუსტია, როგორც ნელი. ასევე დროში ხანგრძლივობა შუალედურია, ნელ და სწრაფ კუნთოვან ბოჭკოებს შორის. გამოვიდა, რომ გამოვყავით სამი ტიპის კუნთოვანი ბოჭკო. მარტივად გარჩევისთვის მათ ნელი, სწრაფი და შუალედური ვუწოდოთ. მნიშვნელოვანია, რომ უმეტესი კუნთი სამივე ტიპის კუნთოვან ბოჭკოს შეიცავს. მათი ფუნქციის შესაბამისად გამოხატული პროპორციული რაოდენობით. მაგალითად, კუნთებში, რომლებიც დგომისას ტონუსის შენარჩუნებაში გვენახმარებიან, მეტი რაოდენობით იქნება ნელი კუნთოვანი ბოჭკოები გამოხატული. ფუნქციური მახასიათებლის მიხედვით ამ სამი ტიპის კუნთოვანი ბოჭკოს პროცესში ჩართვა გამღიზიანებლის შესაბამისად უნდა მოხდეს, რაც გულისხმობს იმას, რომ საფეხურეობრივი პასუხი იქნება გამოხატული. გვექნება ასე ვთქვათ, პირველი ხაზის ბოჭკოები, რომლებიც პირველ რიგში ჩაერთვებიან საქმეში და დანარჩენები, რომლებიც უფრო მოგვიანებით. ბუნებრივია, ეს პროცესი ორგანიზმისთვის სასარგებლოა, რადგან გარემოსთან ოპტიმალური პასუხის განვითარების შესაძლებლობას გვაძლევს. მაგრამ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ეგრეთ წოდებული საინფორმაციო სისტემაა, რომლის მიხედვითაც ეს ბოჭკოები მიხვდებიან, თუ როდის უნდა ჩაერთონ თამაშში. ამიტომ შეგვიძლია საუბარი დავიწყოთ ამ ბოჭკოების მაინერვირებელ ნეირონებზე. თუ ვთქვით, რომ გვაქვს სამი განსხვავებული კუნთოვანი ბოჭკო, ბუნებრივია უნდა ქონდეს სამი განსხვავებული მოტორული ნეირონი, რომლებმაც ამ ტიპებიდან თითოეულის შეკუმშვა უნდა განაპირობონ. ერთმა ნელი კუნთოვანი ბოჭკოები უნდა დააინერვიროს, მეორემ შუალედური და მესამემ სწრაფი. აუცილებელია ხაზგასმით აღვნიშნოთ, რომ ერთი მოტორული ნეირონი მხოლოდ ერთი ტიპის კუნთოვან ბოჭკოს უკავშირდება, არა ერთ ცალს, არამედ ერთი ტიპის. ესე იგი, პირობითად მწვანე ნეირონი დააინერვირებს მხოლოდ მწვანე ბოჭკოებს. შეიძლება ამ ბოჭკოების რაოდენობა საკმაოდ ბევრი იყოს, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში ეს ნეირონი სხვა ფერის ბოჭკოებს არ დაუკავშირდება. მიზეზი, რა თქმა უნდა, არის ის, რომ თუ ფუნქციურად გამოვყავით ბოჭკოები, მათ შორის ინფორმაციულ დონეზეც, ანუ ნეირონების დონეზეც დაგვჭირდება დიფერენცირება. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ჩავთვალოთ, რომ პროცესში გამღიზიანებლის საპასუხოდ პირველ რიგში მწვანე ბოჭკოები უნდა ჩაერთონ და ამისთვის სიგნალს სწორედ მწვანე ნეირონები წარმოადგენენ. თუ მწვანე ნეირონი დაუკავშირდებოდა წითელ ბოჭკოს, გამოვიდოდა, რომ წითელი ბოჭკო იმაზე ადრე ჩაერთვებოდა პასუხში, ვიდრე ეს ჩვენ გქონდა დაგეგმილი და საერთო სტრატეგიული სურათით შეგვეცვლებოდა.
ნოდით ბოჭკოების შესაბამისად დავაკვირდეთ ამ სამი ტიპის ნეირონს, რომლებიც ბოჭკოების გარკვეულ რაოდენობას აინერვირებენ. თქვათ პირობითად კუნჩი გვაქვს 12 ცალი ნელი ბოჭკო, რომელიც ჩვენ შემთხვევაში მწვანე ფერითაა აღნიშნული, მაგრამ ერთი მწვანე მოტონეირონი ამ 12-დან მხოლოდ 4-ს აინერვირებს. ასევე გვაქვს 15 სწრაფი ბოჭკო, რომელიც წითლადაა აღნიშნული და ამ 15-დან წითელი მოტონეირონი 3-ს აინერვირებს. ერთ მოტონეირონს და მის მიერ ინერვირებულ კუნთოვან ბოჭკოებს ერთად შეგვიძლია მოტორული ერთეული ვუწოდოთ. ჩვენს შემთხვევაში მოტორული ერთეული იქნება მწვანე ნეირონი და მის მიერ ინერვირებული 4 მწვანე ბოჭკო. ასევე მეორე მოტორული ერთეული იქნება წითელი ნეირონი და მასთან ერთად 3 წითელი ბოჭკო. ბუნებრივია ლურჯი მოტორული ნეირონით შექმნის ლურჯ კუნთოვან ბოჭკოებთან მოტორულ ერთეულებს. ასეთი მოტორული ერთეულები კი კუნჩი შესაძლოა მრავლად იყოს გამოხატული. ამ ყველაფრის გააზრების შემდეგ მოდით უფრო ფართოდ განვიხილოთ შექმნის პროცესი და ზუსტად ვნახოთ, რა თავისებურებებს გვაძლევენ ნელი და სწრაფი ბოჭკოები. მოდით ვცადოთ ავაგოთ ნელი კუნთოვანი ბოჭკოების მექანიკური პასუხის გამოხატული გრაფიკი. როგორც ვთქვით, ეს პროცესი დროში გაწეელია და არც პიკი გვექნება გამოხატული. აი ასეთი ფორმის. რას გვაძლევს ეს ფაქტი, რომ ნელ ბოჭკოში შეკუმშვა დროში გაწეელია? თუ შეკუმშვა განხანგრძლივებულია, გამოდის, რომ შეკუმშვის ეფექტი დიდი დროის განმავლობაში შეგვინარჩუნდება და შანსიც მეტი იქნება, რომ ახალი გამღიზიანებელი მოვიდეს და სუმაცია მივიღოთ. ესე იგი, დიდი დროის ფაქტორმა ფართო მოქმედების ასპარეზის მოგწა სუმაციისთვის. რომ ახალი მოსული გამღიზიანებლის საპასუხოდ თავიდან კი არ დაიწყოს პროცესი, არამედ დაემატოს წინას და ჯამური პასუხი მივიღოთ. როგორც ვთქვით, ნელი კუნთოვანი ბოჭკოების მიზანი კუნთის შეკუმშვილ მდგომარეობაში მეტი ხნით შენარჩუნებაა და სუმაციაც სწორედ ამის საშუალებას გვაძლევს. მის დროს ხომ უფრო დიდი ხნის განმავლობაშია კუნთის შეკუმშვილი. ახლა ვნახოთ სწრაფი კუნთოვანი ბოჭკო. აქ მექანიკური პასუხი უფრო პიკურია, ანუ გამოხატული და ძლიერია, მაგრამ მცირე დროის მონაკვეთში გრძელდება. ეს გვაძლევს საპირისპირო შედეგს, ანუ სუმაციის ნაკლები შესაძლებლობა გვაქვს. ერთი გამღიზიანებელი მოვიდა, მივიღეთ ერთი პასუხი, ეს პასუხი მანვე განეიტრალდა და მეორე გამღიზიანებელი როცა მოვა, მას სუმაციის შესაძლებლობა არ მიეცემა. უბრალოდ თავიდან აღმოცენდება ახალი შეკუმშვის ტალღა. ესე იგი, ნელ კუნთოვან ბოჭკოს მეტად აქვს სუმაციის მოცემის უნარი, ვიდრე სწრაფს, რაც მათი ფუნქციური თავისებურებების კიდევ ერთი დადასტურებაა. ახლა შეგვიძლია განვიხილოთ არა კონკრეტული კუნთოვანი ბოჭკო და მასში განვითარებული მექანიკური პასუხი, არამედ მთლიანად კუნთის პასუხი. ზუსტად აქ შევძლებთ გამოსახოთ პროცესში კუნთოვანი ბოჭკოების საფეხურეობრივი ჩართვა, რაც დღეს არაერთხელ ვახსენეთ. წარმოვიდგინოთ, რომ გარკვეული გამღიზიანებლის საპასუხოდ კუნთი უნდა შევკუმშოთ. პირველ რიგში სამქმეში ჩაერთვებიან ნელი კუნთოვანი ბოჭკოები და როგორც ვიცით, მოგცემენ ნაკლებად გამოხატულ და დროში მეტად გაწეულ მექანიკურ პასუხს. შემდეგ უკვე შუალედური კუნთოვანი ბოჭკოები დაიწყებენ შეკუმშვას და მოგცემენ დროში ნაკლებად გაწეულ და მეტად პიკურ პასუხს. საბოლოოდ კი სწრაფი კუნთოვანი ბოჭკოები ჩაერთვებიან საქმეში, რომლებიც დროის მცირე მონაკვეთში განვითარებულ პიკურ პასუხს მოგცემენ. რომ შევაჯამოთ, ბოჭკოების ჩართვის მიხედვით 3 საფეხური გამოვყავით. თუ საჭირო იქნება, სამივე ტიპის კუნთოვანი ბოჭკოები ჩაერთვებიან პროცესში და კუნთი მაქსიმალურ პასუხს მოგცემს. ოღონდ კიდევ ერთხელ ვთქვათ, რომ ამისთვის შესაბამისი გამღიზიანებელია საჭირო. ხოლო თუ წინააღმდეგობა მცირეა, კუნთი მცირედი დაძაბვითად შეძლებს გამკლავდეს მას და არ გამოხატოს მაქსიმალური პასუხი. ეს პროცესი სრულყოფილად რომ გავიაზროთ, აუცილებელია დავსვათ ასეთი კითხვა. როგორ შეიძლება კუნთი დიფერენცირება მოახდინოს და მიხვდეს, როდის ჩართოს კონკრეტული ტიპის კუნთოვანი ბოჭკო პროცესში. მთლიანი სქემა ასეთია. გვაქვს გამღიზიანებელი, მის შესახებ ცენტრალურ ნერვულ სისტემაში მიდის ინფორმაცია და საპასუხოდ კუნთს უგზავნის ბრძანებას და იმის მიხედვით, თუ როგორია ეს ბრძანება, კუნთი რთავს შესაბამის მექანიზმს. ახლა სწორედ ეს უნდა ავხსნათ, თუ როგორ მოხდება ამ ინფორმაციის ტრანსფორმაცია და დიფერენცირება. ბუნებრივია, რადგან ინფორმაციის გაცვლაზე ვსაუბრობთ, ხარისხობრივი პასუხის განვითარებაში ნეირონების მონაწილეობა სავარაუდოა. თანაც, როგორც ვთქვით, სხვადასხვა სახის კუნთოვან ბოჭკოს განსხვავებული მოტორული ნეირონი აინერვირებს. გამოდის, რომ წინაპირობა ნეირონების განსხვავებულობის სახით გვაქვს. გავიგეთ, რომ ეს ნეირონები ერთმანეთისგან განსხვავდება, მაგრამ კომუნიკაციის დონეზე რა სხვაობას გვაძლევენ ისინი, ისეც, რომ საფეხურეობრივი, ანუ ეტაპობრივი პასუხი გამოგვეხატოს, რაც გულისხმობს ჯერ ნელი ბოჭკოების აგზნებას, შემდეგ შუალედურის და ბოლოს სწრაფის. ამისთვის დავაკვირდეთ თითოეული ტიპის ბოჭკოს მაინერვირებელ ნეირონს და მათში განვითარებულ მოქმედების პოტენციალს. გაითვალისწინეთ, რომ წინა ნახაზებიდან განსხვავებით განვიხილავთ არა კუნთში განვითარებულ მექანიკურ პასუხს, არამედ კუნთის მაინერვირებელ ნეირონში წარმოქმნილ ელექტრულ პასუხს. ესე იგი, განვიხილოთ 3 ტიპის ბოჭკოს მაინერვირებელი ნეირონის მოქმედების პოტენციალი.
როგორც ვიცით, მოქმედების პოტენციალი სულ ან არაფრის კანონს ექვემდებარება და ის ერთი სურათით ვითარდება. მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ მოქმედების პოტენციალის საწყის წერტილს დეპოლარიზაციის კრიტიკული დონე წარმოადგენს. სწორედ მასსა და მოსვენების პოტენციალს შორის არსებულ მანძილზე არის დამოკიდებული უჯრედის აგნებადობის ხარისხი. თუ ეს შუალედი მცირეა, უჯრედი მარტივად შეძლებს გადალახოს დაბრკოლება და მოქმედების პოტენციალი განავითაროს. ესე იგი, უჯრედის აგნებადობის დონე მაღალია. ხოლო თუ დიდია ეს შუალედი, პირიქით გაუჭირდება უჯრედის მოქმედების პოტენციალის განვითარება და ვიტყვით, რომ აგნებადობა დაქვეითებულია. გაითვალისწინეთ, რომ მოსვენების პოტენციალი სამივე ნეირონისთვის -70 მილივოლტის ტოლია. ის, რაც მათ ერთმანეთისგან განასხვავებთ, დეპოლარიზაციის კრიტიკული დონეა. ნეირკუნთოვანი ბოჭკოების მაინერირებელ ნეირონებში დეპოლარიზაციის კრიტიკული დონე -60 მილივოლტია. ესე იგი, შუალედი მოსვენების პოტენციალთან მხოლოდ 10 ერთეულია. შუალედური ბოჭკოების მაინერირებელ ნეირონებში დეპოლარიზაციის კრიტიკული დონე -55 მილივოლტია. ანუ დაბრკოლება უფრო მეტია. 15 ერთეულითაა წარმოდგენილი. რაც შეეხება სწრაფ ბოჭკოებს, აქ დეპოლარიზაციის კრიტიკული დონე -50 მილივოლტია, რაც 20 ერთეულიან ყველაზე დიდ განსხვავებას გვაძლევს. საბოლოო ჯამში კი მექანიზმის დონეზე ეს რა სხვაობას მოგცემს. როდესაც მოვა სუსტი გამღიზიანებელი, იმდენად სუსტი, რომ პოტენციალს მხოლოდ 10 ერთეულით შეცვლის, ეს მხოლოდ ნელი ბოჭკოების ნეირონებისთვის იქნება საკმარისი. მხოლოდ აქ აღმოცენდება მოქმედების პოტენციალი და მხოლოდ ნელი კუნთოვანი ბოჭკოები შეიკუმშებიან. დანარჩენ ორ შემთხვევაში ეს გამღიზიანებელი მოქმედების პოტენციალს ვერ მოგცემს. გვექნება ლოკალური პასუხი და შესაბამისად არც ამ ნეირონებთან დაკავშირებული კუნთოვანი ბოჭკოები შეიკუმშებიან. თუ გამღიზიანებელი უფრო ძლიერი გახდება, ისე რომ უკვე 15 ერთეულის გადალახვის შესაძლებლობას გვაძლევს, საქმეში შუალედური ბოჭკოების მაინერირებელი ნეირონების ჩაერთვებია. განავითარებენ მოქმედების პოტენციალს და შუალედური ბოჭკოების შეკუმშვასაც გამოიწვევენ. გამოვიდა, რომ მექანიკური პასუხი შეკუმშვის სახით გაგვეზარდა. რის საპასუხოდ? გაზრდილი დატვირთვის საპასუხოდ. ჩვენი მიზანიც ესაა, რომ პასუხი გამღიზიანებლის პროპორციული იყოს. სწრაფი ბოჭკოების მაინერირებელი ნეირონებისთვის ეს გამღიზიანებელიც არ იქნება საკმარისი. კვლავ ვერ აღმოცენდება მოქმედების პოტენციალი და სწრაფი ბოჭკოებიც არ შეიკუმშებიან. გულისხმობთ მეორე ეტაპს. თუ კიდევ უფრო გაიზარდა დატვირთვა, ისე რომ უკვე 20 ერთეულსაც ვლახავთ, საქმეში სწრაფი ბოჭკოების მაინერირებელი ნეირონების ჩაერთვებიან. განავითარებენ მოქმედების პოტენციალს და სწრაფი ბოჭკოებით შეიკუმშება. გამოვა, რომ მაქსიმალურ პასუხს მხოლოდ დიდი გამღიზიანებლის მიმართ მივიღებთ. ხოლო თუ გამღიზიანებელი მცირე იქნება, პასუხიც მცირედ იქნება გამოხატული. სწორედ ამიტომ გამოგვიხატა საფეხურებრივი პასუხი ჩვენს მიერ აგებულ სქემაზე. პირველ ჯერზე ნელი ბოჭკოების მაინერირებელი ნეირონები ჩართვენ საქმეში და მხოლოდ ნელი ბოჭკოები შეიკუმშა, შემდეგ შუალედური და ბოლოს სწრაფი. თავიდან ბოლომდე რომ შევაჯამოთ ეს პროცესი. კუნთში გარემოსთან შესაბამისი ოპტიმალური პასუხის განვითარებისთვის სამი ტიპის კუნთოვანი ბოჭკო გამოვყავით. პირველი ნელი ოქსიდაციური, მეორე ეგრეთ წოდებული შუალედური, ანუ სწრაფი ოქსიდაციური და მესამე სწრაფი გლიკოლიზური. ინფორმაციულ დონეზე მათი კონტროლი კი თითოეულთან განსხვავებული ტიპის ნეირონის კონტაქტით გამოიხატება. ეს ნეირონები ერთმანეთისგან დეპოლარიზაციის კრიტიკული დონით განსხვავდებიან. ნელკუნთოვან ბოჭკოებთან მიმავალ ნეირონებს მოსვენების პოტენციალსა და დეპოლარიზაციის კრიტიკულ დონეს შორის ყველაზე მცირე შუალედი აქვთ. ესე იგი, ისინი მაღალი აგნებადობით გამოირჩევიან. მცირე გამღიზიანებლის საპასუხოდაც კი ააგზნებენ ნელკუნთოვან ბოჭკოებს. ეს მცირე გამღიზიანებელი კი უფრო დიდი შუალედის მქონე შუალედური და სწრაფი ბოჭკოების მაინერირებელ ნეირონებს არ ეყოფა, რის გამოც ამ ეტაპზე მოქმედების პოტენციალს ვერ აღმოაცენებენ და შესაბამისად მათ მიერ ინერვირებულ ბოჭკოებს ვერ შეკუმშავენ. ანუ პირველი ხაზი ნელი კუნთოვანი ბოჭკოებისგან შეიქმნა. შემდეგ თუ გამღიზიანებელი უფრო ძლიერი გახდა, შევძლებთ და შუალედური კუნთოვანი ბოჭკოების მაინერირებელ ნეირონებშიც აღმოაცენებთ მოქმედების პოტენციალს. ანუ გამღიზიანებელი საკმარისი იქნება დეპოლარიზაციის კრიტიკულ დონემდე მისაღწევად. მაგრამ ეს გამღიზიანებელი სწრაფი ბოჭკოების მაინერირებელი ნეირონებისთვის ჯერ კიდევ არაა დამაკმაყოფილებელი. აი უკვე მესამე ეტაპზე, როცა კიდევ უფრო გაიზრდება გამღიზიანებელი, სწრაფი ბოჭკოების მაინერირებელ ნეირონებშიც დავძლევთ დაბრკოლებას და განავითარებთ მოქმედების პოტენციალის საპასუხოდ ამ ტიპის ბოჭკოების შეკუმშვას. მოკლედ რომ შევადაროთ, ეს ნეირონები ერთმანეთისგან დეპოლარიზაციის კრიტიკული დონით განსხვავდებიან.
ნელკუნთოვან ბოჭკოებთან მიმავალ ნეირონებს მოსვენების პოტენციალსა და დეპოლარიზაციის კრიტიკულ დონეს შორის ყველაზე მცირე შუალედი აქვთ. ესე იგი, ისინი მაღალი აგზნებადობით გამოირჩევიან და მცირე გამღიზიანებლის საპასუხოდაც კი ააგზნებენ ნელკუნთოვან ბოჭკოებს. შემდეგ უკვე საშუალო მანძილი დეპოლარიზაციის კრიტიკულ დონემდე შუალედური ბოჭკოების მაინერირებელ ნეირონებში გვაქვს და ისინი პროცესში მეორე ეტაპზე ჩაერთვებიან. და ბოლოს, თუ გქნება შესაბამისი ძლიერი გამღიზიანებელი, ყველაზე დიდი შუალედის მქონე სწრაფი ბოჭკოების მაინერირებელი ნეირონები აიგზნებიან. საპასუხოდ აღმოცენდება მოქმედების პოტენციალი და თამაშის სწრაფი კუნთოვანი ბოჭკოებიც ჩაერთვებიან. სწორედ ამ სტრატეგიით ყალიბდება საერთო მექანიკური პასუხი კუნთში გამღიზიანებლის მიმართ, რომლის დროსაც სხვადასხვა ტიპის კუნთოვანი ბოჭკოს მიერ გენერირებული პასუხი იკრიბება და კუნთს მაქსიმალური პასუხის განვითარების შესაძლებლობა ეძლევა. მაგრამ თუ ამის საჭიროება არ გვაქვს, ჩვენს მიერ განხილული მექანიზმის საფუძველზე შევძლებთ ნაკლები შეკუმშვით მიაღწიოთ სასურველ მიზანს. დღეისთვის სულ ეს იყო კუნთის ფიზიოლოგიაზე საუბარს, შემდეგ ვიდეოშიც გავაგრძელებთ. წარმატებებს გისურვებთ.